Павкол, დაიწყო? დაიწყეთ. დაიწყეთ. პირველად თქვენ ახავთ კადრებს, რომელიც ეთერში არასოდეს ხვდება. ბაკუ რამ დროს დააფიქსირე, რომ ორის ნახევარია ღამისა. აი ღამია, ღამე და ეხა ვიწყებ. პირველად თქვენ ახავთ გადაცემის წამყვანს ეკრანს მიღმა. პირველად წამყვანის საკუთარი პირადი შესახებ. ბო, ნაუ ბო. ეს თქვენი გადაცემა. I am a box, it was nothing. A set real show, Jer Argaketamula. Exclusive Mogetsi Tassara Nanuka Georgiolian show, hold some Shabbats, Saramos at Sads.